მოგესალმებით, მე ვარ გიორგი სარიშვილი და თქვენ უყურებთ უხეშ ტესტ-დრაივს. სანამ მანქანაზე ვისაუბრებ, მინდა გითხრათ, რომ ეს არის ბოლო ვიდეო, რომელიც დაიწყო ბეტსონის ლოგოთი, იმიტომ რომ ჩვენ დავასრულეთ 4 წლიანი ურთიერთობა და სიამაყით მინდა ვთქვა, რომ უმაგრესი პროექტები გავაკეთეთ ამ 4 წლის მანძილზე, რომლებიც შემოგთავაზეთ და რა თქმა უნდა ჩვენ აქციას და შეგიძლიათ დაათვალიეროთ ყველა ვიდეო. ასევე ჩვენ დავასრულეთ ურთიერთობა და მეგობრობა კავკასიის ავტოიმპორტთან. უღმესი მადლობა ამ წლებისთვის, რომ გვერდში გვედექით და ამ პროექტებში იღებდით მონაწილეობას, მაგრამ ყველაფერს აქვს დასაწყისი და დასასრული. ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენ პროექტებს, ჩვენ მოღვაწეობას YouTube-ზე და ველოდებით სხვა სპონსორებს, ვისაც უნდა ასევე ამ პროექტებში მონაწილეობის მიღება. ეხლა უკვე დროა უხეშ ტესტ-დრაივს შევუდგეთ. ჩემს უკან ხედავთ ესეთ ელეგანტურ უზარმაზარს Mercedes-Benz GLS AMG 63-ს. პირველი რითიც მინდა დავიწყო, ეს მინდა BMW-ს ვუკბინო, ეხა დაიწყებ BMW-ს რატო ყვენო, მაგრამ რეალურად GLS-ი არის X7-ის კონკურენტი და ეს არის 63 თავის AMG პაკეტით და ძრავით და ყველაფრით დაკიდების სისტემით და გარე ვიზუალით და ყველაფრით, ანუ სრულყოფილი AMG-ა 63, რაც X7-ს არ გამოვიდა, იმიტომ რომ X7M არ გამოსულა, უბრალოდ ჩვეულებრივი X7 შემოგთავაზეს რამოდენიმე ძრავით და всё, M-ი არ არსებობს. აქ ერთი დიდი პლუსი, უფრო წინ არის, ერთი საფეხური ზევით არის ვიდრე BMW და ნუ ეგ არ მინდა დაუკარგო. მაგიტომაც ვიდეოს დასაწყისშივე ვახსენე ეგ. ზოგადად Mercedes-ი ძალიან გვანებიურებს ამ AMG და 63-ებით და ნუ თითქმის ყველა მანქანის თავისი ხაზის AMG არსებობს და ტოპ ვერსიებს აი მაინც გვთავაზობენ და გვთავაზობენ R-კლასიც კი იყო ეგეთი, ნუ AMG. ყველა მანქანას აქვს თავისი განმარტებები და ზუსტად იმ კუთხით მინდა დაგანახოთ, რა კუთხითაც მე ვუყურებ ხოლმე. ანუ ეს შეფასება მინდა ჩემი გულწრფელი შეფასება გადმოგცეს. ანუ GLS-ი ხო, აი როგორი ელეგანტური, ახლა მანქანაზე ვერ ვიტყოდი, ბრუტალური და ახალგაზრდები აწყდებიან და დღამი აბაბანებენ. GLS-ი, აი ცოტა მოგრძო მანქანა, უფრო ასოცირდება ბიძერა მასტებთან რა. ანუ GLS ვინ იყიდის ხო და ბიზნესი გაქვს, ოქროს ცეპი გაქვს, საკაიფო, ზოგადად იქ ოჯახი, ისა დარბიხარს ამაჯური საათი ტელეფონი გიჭირას, შკუაზე არ ხარ და ახალგაზრდას თუ ხედავ ამ მანქანის, რომელიც ცოტა აგრესიულად დადის ქალაქში, ესე იგი იმ მამის შვილი არის, რომელიც ეხლა რამოდენიმე წამის წინ თქვი. და კიდე არსებობს ერთი ტიპი ისიც დავარცხნილი, რომელიც მძღოლია. ისევ იმ ტიპის, რომელსაც ყველაფერი დაალაგებული აქვს თავის ცხოვრებაში. ერთი სიტყვით ეს რა თქმა უნდა სტერეოტიპებია, მაგრამ მოდით ცოტა იუმორი უხეში შემოვიტანოთ ისევ. ეს ყველაფერი რატო ასოცირდება ამ მანქანასთან? იმიტომ რომ საკმაოდ ძვირიანი ავტომობილია, საკმაოდ ახალი ავტომობილია, 20-20-ის მოდელი არის კონკრეტულად ეს ჩვენი მანქანა და გვიწერენ ხოლმე კომენტარებში, რომ რაღაცა ძალიან ძვირიან მანქანებს იგებ ამ ბოლო დროსო და კი, ეგრე მიეწყო, რომ გადახედოთ ჩვენ ვიდეო საკმაოდ განსხვავებული ახალი და ძვირიანი ავტომობილები მიეწყო, იმიტომ რომ ხელში ჩაგვივარდა ეგ მანქანები არ გვინდოდა რაღაც გამოგვეტოვებინა, იმიტომ რომ ჩვეულებრივ იაფიან მანქანას ყოველთვის გადავიღებთ, იმიტომ რომ ბევრია, ბევრს გვთავაზობენ და რიგში ყველა ეს ჩაწერილი, ჩაყენებული ყავს. თუმცა ესეთი ავტომობილები, რომელიც ცოტა განსხვავებულია და მართლა კარგია და საინტერესო, მიეყარა, ესე გამოვიდა. დაუბრუნდეთ ისე ვიზუალს, წავედი ახლა ცოტა ფიქრებში რაღაცეებში, იმიტომ რომ შეხედა ეს სახე ცოტა ეს დასტოჩა ეს ყბა ჩამოწეული აქვს, იმიტომ ეს ჯაჭვი რო ქაჩავს ეს ოქროს ცეპიო ჯაჭვი, ეს თავის ნელ-ნელა ჩამოდის. რიპი მოიწევს ეს. ფარები ნორმალურია, მომწონს. იდეაში ეს მანქანა არის დიდი ვერსია GLE-ის. უხეშად რო შევადაროთ, GLE არის უფრო დიდი, 3 რიგა. და რაღაცეებით გავს ერთმანეთს. ნუ ინტერიერით გავს, ხვითაც გავს, მაგრამ მაინც სრულებები არის, რა თქმა უნდა. ფარი ოდნავ სხვანაირია, მისაღებია, ელეგანტურია, აგრესიული მე ვთვლი GL ის ფარი უფროა, მაგრამ მე მივესალმები იმას, რომ ყველა ერთი და იგივე ცხვირით არ უნდა გამოდიოდეს. თუ მაგას ვიძახე. კი, შეიძლება ერთი და იგივე მანქანა იყოს რაღაც მხრივ, მაგრამ
მირჩევნია ეს განსხვავებული ფარები ეყენოს წინ, ვიდრე იგივე GL-ის ფარი ეყენოს ამაზეც. იმიტომ რომ ბამპერს რო შეხედავ, ხა 63-ს GL-S შეხედავ თუ GL-ის, ნუ აი, ერთ და იგივე ბამპერი აყენია, ამიტომ მივესალმები განსხვავებულ ფარებს. ასევე ცხაურა ეს გრილი რო გვაქვს აქ, ვერტიკალური, ეგეც GL-ისაც იგივე აქვს და ზოგადად ახალ Mercedes-ს ყველას ესეთი გრილი უყენია. უზარმაზარი ლოგო Mercedes-ის და რა თქმა უნდა, ძველი ესეთი კლასიკური ლოგო კაპოტზე. ამობერილი კაპოტი მომწონს, შიფერი კაპოტი. მომწონს ეს, იმიტომ რომ სალონიდან სულ ვიძახდი ხოლმე, ჩვენს რო ყავდათ C63 ვიძახდი, რომ მომწონს რაღაც რო კაპოტზე ხდება და ექსტერიერშიც ეხა გარედან რო უყურებთ ამ მანქანას, ეხა სად სწორი კაპოტი რო იყო და სად ეს ლამაზად ორი ესეთი პატარა ბორცვი რო აქვს, აკლემის კუზივით რო აქვს ორი, მივესალმები მომწონს. სხვა რა შეფასება შემიძლია სხვის გაუკეთო. კი, შეიძლება ვინაიდან GL-ის ბამპერია, ამაზე შეიძლება ტუჩის დაყენება, ვითომ უფრო გაბრუტალურება, მაგრამ GL-S-ი მაინც მიმაჩნია, რომ უფრო სადა უნდა იყოს, როგორც არის ეს და უფრო რაღაცა ქარხნულ ვიზუალზე უნდა დატოვა. აი, ბევრ რაღაცას GL-S მე პირადად არ გაუკეთებდი, იმიტომ რომ, ნავი, უფრო მიმაჩნია, რომ აი საოჯახო მანქანა, რომელიც მართლა ჩქარია, ახალია და თანამედროვე ტექნოლოგიებით გაძეძგილია და twins არ გაუბურყავდი ამ ბამპერს. როგორც არის, ზუსტად ეგრე დავტოვდი. ამის ხვის საერთოდ არც არ დავამატებდი და არც გამოვაკლებდი. დისკებზე მინდა ყურადღება გავამახვილო, პატრონს ვესაუბრე და 21-იანები დავტოვე, იმიტომ რომ მინდოდა ცოტა რბილი ყოფილიყო და სირბილე შემენარჩუნებინაო ამ ავტომობილისთვის და მე მივესალმები მაგას, იმიტომ რომ ნუ კი 22-იანი შეიძლება უფრო ლამაზი იყოს, მით უმეტეს მანქანა ცოტა დიდია ზომებში, მაგრამ 21-ზე უფრო რბილი იქნება. გაცილებით რბილი დისკი, როგორც კი დიდდება, მე საბურავის ბორტი პატარავდება და ისედაც AMG-ა და ნუ ყველა AMG 63 ქარხნულად არის ხისტი. და მაინც თუ ვინმე თulis რომ აი ამ კრილოს შევსება უნდა, შეიძლება 22-იანიც არ იყოს, იმიტომ საკმაოდ დიდი არკაა, ანუ ეს კრილო სივრცე დიდია და ზოგადად მანქანა რაც უფრო დიდია, ყველა ვარიანტში საბურავი და დისკი დიდი გჭირდება, მაგრამ ეხლა ამას რო გავყვე, მაშინ უნდა დააყენო 23-იანი და ეს რაღაც თითქმის რომ ბორტი არ გაქვს საბურავზე და ანუ ერთი სიტყვით მივესალმები ამ გადაწყვეტებას. მით უმეტეს ეს დისკიც მომწონს, ნორმალურია, მართლა, არ ვიცი თქვენ მოგწონთ თუ არა, მაგრამ აი ეს თანამედროვე სტილი აქ კიდე ერთი ხაზი რო არის შიგნიდან, ეს რკალი რო კეთდება, მე მომწონს, რატომღაც ამ მანქანაზე კი, მე რატომღაც მომწონს, ხა ვერ ვიტყოდი რომ არ მომწონს. ნამდვილად ხელებს ვწევ და გულწრფელად ვიზახი რომ მომწონს. ნუ უზარმაზარი AMG-ს რა თქმა უნდა მუხრუჭები ეგეც არ უნდა გამოგჩეს, რაც არ უნდა ელეგანტური და ისეთი იყოს არასპორტულად მოსახმარი ავტომობილი, ვინც მაგისთვის ყიდულობს. მუხრუჭებით საჭიროა. თუმცა ეგ მთელი რეჟიმები აქვს სპორტის და ტრეკის და ერთ ამბავშია შიგნიდან ინტერიერში შეგიძლია გადართო და ანუ ავიც გადატენილი მანქანა ხდება. მაგაზე მერე დაუბრუნდები, იმიტომ რომ მაგაზე ჩემი პირადი განსხვავებული აზრი გამაჩნია. ვერვა ბიტურბო ფორმატიკ პლუსის ესეთი ლოგო გვაქვს აქ. რა თქმა უნდა ეს ავტომობილი 8 ცილინდრიანია, იმიტომ რომ 63 AMG და მაგასაც მერე დაუბრუნდები, როდესაც ჩავაჭერთ. დანარჩენი გვერდი ახლა სადაა. საიდანაც არ უნდა გახედო, ნუ არაფერი არ ხდება. ანუ უკანა კარიდან წინა კარამდე და წინა კრილომდე გვერდიდან რო შევხედო, ნუ არაფერი არ ხდება, თავი არ შეიწუხეს. მართლა ერთადერთი რასაც ვხედავ, ეს არის ფეხის დასადები, რომ მანქანაში შევძვეთ და ისიც სიმართლე რო გითხრათ, ყველა Mercedes-ში ხდება თითქმის და რო გითხრათო დიდად კომფორტულია მეთქი არა, იმიტომ პატარა ფეხის დასადები აქვს. ან აი უყურე, არ ვატრაგებ. ან ბოლომდე თქვენი ფეხსაცმელი ბოტასი, ტუფლი, რავი, რაც გაცვიათ ფეხზე, ჩუსტი, ბოლომდე უნდა მიადოთ, რომ ცოტათი აი, გადამდე მაქვს, ხო, ბოლომდე უნდა მიადოს, რომ დაეყრდნო, ან ფეხი გიცურავს. ერთი სიტყვით, მაგას ჯობია 18 ზომა უნდა ქონდეს ფეხი. კი, მაგას ჯობია პირდაპირ შეხტე, იმიტომ რომ შეიძლება სადმე შერწყო ფეხი აგიცურდეს და დაეხე, თქვა, ამიტომ ჩამოსვლაზეც იგივეს ვიტყოდი. ჯობია პირდაპირ გადმოხტე. ძალიან მაღალი არ არის და სილამაზისთვის კარგია, მაგრამ გადმოხტომა ჯობია, რომ სადმე არ შერწყე. ეხა გადავიდეთ უკან. თავარი რაც არის, რითიც არის განსხვავებული ეს ავტომობილი GL-ისგან. ესეთი დიდი მოფურგონო, მოუნივერსალო ტრაკით. იმიტომ არის ეს, რომ მესამე რიგია ჩამატებული. ერთ იმდენჯერ ვთქვი, მესამე რიგი მეთქი უკიდან დავანახოთ. აი აქ არის კიდე ესე დამატებით სავარძლები, თუ დიდი ოჯახი გყავთ, ბევრი მეგობარი მიყავთ სადმე და თქვენ მოგიწიათ ყველას გადაყვანა, თქვენ თუ მძღოლი ხართ, როგორც ჩვენ გვიწევს ხოლმე მეზობლების, ოჯახის წევრების, ნათესავების დათხრენება დაარიგეს სახლებში და ასე შემდეგ. აქ შეგიძლია შეყარო პირდაპირ ჩამოაფაროს და ყველა მთელი ღამე ისისინო.
AMG 63-ით ჩამოარიგო ეშენი მთვრალი ნათესავები. რო გავჩერდებით სხვაგან, მე ჩავждები და განახებთ როგორი სივრცეა. ერთი პლუსი ის აქვს კიდე რომ აი ამ დარიგებაში, ამ შენი ნათესავების დარიგებაში და ამ შენი ახლობების დარიგებაში, ვინც უკან არის, ყველაზე უკან, ანუ მესამე რიგში ვინც ის აი ამ AMG-ს მაყუჩის ხმით უფრო მაგრად იკაიფეს. ვინც რომ პირდაპირ თავი აქვს ამ მაყუჩებთან. და სასიამოვნო ხმა, ერთ-ერთი ყველაზე სასიამოვნო ხმა აქვს აი Mercedes-ის 8 ცილინდრიან ძრავებს. აი ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ხმა აქვს და ნუ არ შემიძლია, არ შევაქო და რავი, ვაზელინით არ შეუძვრე აი ამ AMG 63-ს, იმიტომ რომ იმდენად ბრუტალური ხმა აქვს, რომ არ ვიცი რანაირად გამოვზეთ. 4 მაყუჩი, ანუ თავი, რა თქმა უნდა, ეხა აღარ დავიწყებ, რომ აი ეს ნასადკა, იქ შიგნით პატარა ჭუჭუსავი ჩანს, რაღაცეები და ასე შემდეგ. ანუ ნასადკებია, შევეგუეთ, მივიღეთ, ესეთები შეგვიყვარდნენ, როგორებიც არიან, всё, დამთავრდა. ასევე მომწონს ეს განათება, უკანა სტოპებს, რასაც ვეძახით, განათებები ძალიან ლამაზია, გამეც ნახავთ, ჩვენ ვიდეოში ბევრჯერ გამოჩნდება ეს მანქანა გარედან და მომწონს საკაიფო თანათებს ელეგანტურად. კიდე იმას დავუბრუნდები, ანუ კი AMG-ია, GLS-ია 63, მაგრამ აი ბრუტალური არაფერი არ აქვს. აი უფრო ელეგანტური, უფრო ლამაზი და უფრო სადა ავტომობილია. აი სიბრუტალურეს, ნუ რავი ხა, რომელი ბრუტალური და აგრესიული ეს არის. ამ თლიანობაში შეხედავ და ისეთია რა, ანუ ძვირიანი მანქანის იერსახი აქვს, იმიტომ რომ მართლა იაფი არ ღირს და ეს ელეგანტურობა შენარჩუნებული აქვს. ასევე ეს კრილოები უკან, ეს პლასმასები რაც აქვს, კანტები, აქეთ კიდე უფრო გამობერილია ვიდრე წინ და ისეთია რა, ის სრულფასოვანი, ანუ შეკრული იერსახე ეძლევა, აი უკვე აი ამ პლასმასით. ეს რო არ ქონოდა, ნუ ესეთი ლამაზი ვერ იქნებოდა. კარგია, მივესალმები. ქალაქშიც ალბათ შეგხვედრიათ ესეთი ავტომობილები და ჩვენ ტესტ-დრაივზეც მოხვდა, რა თქმა უნდა. ეხა ამოვქოქოთ, ბევრი ვარ გავატრაკო. გავიაროთ, ინტერიერი დავათვალიეროთ, როგორ დადის, როგორი შეგრძნებები აქვს ამ ავტომობილს, მაგ შეგრძნებებს გადმოგცემთ და მე რა თქმა უნდა ცოტა ჩავადგავთ, იმიტომ რომ მაინც 63-ია, 8 ცილინდრიანი მოსტრია კაპოტის ქვეშ, ეგ უნდა გავტესტოთ აუცილებლად. წავედით. დღეს ჩვენ გვაქვს უხეში ჯოს მაგივრად ფეხბურთელი ჯო, საქართველოს დროშის მაისურით, გავხსნათ. ჩვენი არის სუნიკა. რომელშიც გვინდა, იმაში შეგვიძლია მოვათავსოთ ჩვენი ჯო. პირდაპირ ტარების სიამოვნებაზე მინდა გადავიდე. სანამ სალონს ავხსნი, გეტყვით თუ როგორ დადის ეს მანქანა. პირველი რაც შევამჩნი, ეს არის მართლა ცოტა წონა და გაბარიტები ეთყობა, ანუ მძიმედ მოძრაობს, ანუ ხვდები რომ დიდ მანქანას ატარებ, ვერ ვიტყოდი რომ აი ეს თავისი სიმძიმე რაღაცნაირად აი არ ეთყობაო ვერ, აი მუცელს რო შეისუნთქავენ ხოლმე სურათის დროს, მე ზოგჯერ ეგრე ვაკეთებ ხოლმე რომ არ გამოჩნდეს ღიბი, ზუსტად ეგრეა ეს მანქანას. ანუ კი რაღაც მომენტებში კი ჩქარია, ყველაფერი ჩააჭერ მიფრინავს, მაგრამ თლიანობაში მართვაში მაინც გრძნობ რომ ნუ წონა გააჩნია და გაბარიტებით დიდია ეს ავტომობილი. იმიტომ რომ მართლა დიდია, გრძელია და მძიმე. მანერს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, ამ წონას უმკლავდება იმითი, რომ ნუ კარგი დაკიდების სისტემა ბალიშებზე არის, ამ პადუშკებზეა, შეგვიძლია შევცვალოთ, დავახისტოთ, რა თქმა უნდა, რეჟიმები გვაქვს, სპორტული, ჩვეულებრივი, უგზოობის რეჟიმები გვაქვს და ასე შემდეგ. ეგ ყველაფერი გაძეძგილია ამ მანქანაში, როგორი საფარიც არ უნდა იყოს, რაღაც რეჟიმს მოუნახავთ და შეურჩევთ, რომ თქვენ კომფორტულად იაროთ და იმგზავროთ. სასიამოვნო სატარებელი არის, თუმცა ცოტათი ბრაგუნაა. ცოტათი ბრაგუნა მაინც გამოვიდა. AMG, აი ნებისმიერი AMG 63, აი ნებისმიერი, ეს იქნება SUV თუ რა, სედანი თუ კუპე თუ რაც არ უნდა იყოს, ყველა არის ხისტი. საკმაოდ ხისტი. 21-იანი დისკები კი დადიხარ, შეიძლება ძალიან არ შეწუხდე, მაგრამ უნდა აღვნიშნო, რომ მაინც სიხისტე ცოტათი იგრძნობა. ვისაც პრადო ყავს და მობეზრდა, შეიაკვდა ამ ტოიოტას, უკვე არც ფუჭდება არაფერი და მოდი შევსვი და ეხა ახალ თანამედროვე ესეთი მონიტორით და ტოიოტას მონიტორი ხო იცით რაც არის, აი ჩინური მონიტორები რო აყენებ, Mercedes-ი გერმანული ხარისხი გინდა და გადმოჯექი და გონია რომ GLS-ი და ყველაზე რბილი ავტომობილიაო, ეგრეც არ არის, ანუ არა, კი სირბილი აქვს თავისი, მაგრამ თავის სიხისტეც აქვს. წევა კი ეგ წევა შერჩენილია, ვინც მიჩოღლები ხართ პრადოზე, რომ აი მოსახვევში ყირავდებით, ეგ რაღაცეები შეიძლება რაღაცა დაუმუღამო ამასაც. არ ამოყირავდები ამით, მაგრამ ის სიხისტეები შეიძლება ვიღაცისთვის მიუღებელი იყოს. მე სიმართლე გითხრათ არ მაწუხებს. საერთოდ არ მაწუხებს. მოდი ახლა სპორტ რეჟიმში გადავხდოთ. ნახოთ სპორტში რა შვება.
სპორტი, მოდი სპორტ პლუსი წავიდეთ. ოპა. აი წევა, ნახე, წევა მაინც აქვს ცოტა რა. ნუ დიდი მანქანა, ამას ვერ ჩაახშობს ვერაფერი ვერ უშველის მაგ წევას. და საკმაოდ კარგად მიდის. აი საკმაოდ კარგად მიდის. აი ეს მომწონს, რომ 63 მოდელი მაინც დატოვეს და არსებობს. იმიტომ რომ აი ვისაც უნდა ეს დიდი ზომის ავტომობილი და თან უნდა რომ ჩქარი იყოს და ნუ კარგი იყოს და მართლა ის პერფორმანსი ქონდეს, ნუ ამ მანქანას ყველაფერი აქვს. ყველაფერი აქვს. ნამდვილი სრულყოფილი AMG არის. ნუ საკაიფოთ მე, აი საკაიფოთ. და რა თქმა უნდა ხმაც ხომ მოაქვს და მოაქვს. ისე უნდა შევადარო X7-ს, იმიტომ რომ X7-ის M ვერსია არ არსებობს. თუმცა საკმაოდ კომფორტული სატარებელი იყო ისიც. სხვათა შორის მანევრი BMW-ს მომწონს ხოლმე, სუვაქებ ხოლმე ხარ არ ვიცახი რომ ცუდი მანევრია და ასე შემდეგ. რამოდენიმე შემთხვევა იყო რომ რაღაცეები არ მომეწონა. მაგრამ X7-ს რაც შეეხება, საკმაოდ კარგი სატარებელია ისიც, საკმაოდ კომფორტულია. შეიძლება ესეთი ჩქარი ვერ იყოს და ისე M-ი არ იყოს, მაგრამ ნუ ცუდი არ არის. ეხლა ცოტა ხანი დაუბრუნდეთ ინტერიერზეც მინდა ვისაუბრო. აი GL ის ვიდეო ჩვენი რამოდენიმე წელს წინ გადავიღეთ, ვისაც ნანახი გაქვთ, ზუსტად იგივე ინტერიერია აქაც, ზუსტად იგივე არის. ეს მონიტორი, ბარი, ყველაფერი, საჭე, ყველაფერი იგივეა. ამ მონიტორით მინდა დავიწყო, იმიტომ რომ არ მახსოვს რა ვთქვი იმ ვიდეოში და ზოგადად ამ მონიტორზე რა ვთქვი, არ მახსოვს GL-ის ტესტ-დრაივში, თუმცა თუ თქვი რომ არ მომწონს, ან რაღაცა ვერ დაუმუღამე, იმიტომ რომ ზედმეტად გარეთ არის მეთქი, ჩემი სიტყვები უკან მიმაქვს. იმიტომ რომ BMW-მ ანუ ეს კი არ გალამაზდა, უბრალოდ რატომ მაქვს სიტყვები უკან, ახლა მიხვდებით. BMW-მ რესტებში, ანუ ბოლოთაობის BMW-ში მონიტორები კი არა, ტელევიზორები ჩამოკიდა. აი, იმენა ტელევიზორები დადგეს. უკვე ესეთი შეგრძნება მაქვს, შეიძლება იმით გამოდიო პლაგინი იყოს უკვე ეს მონიტორები და თუ რაღაც გინდა რომ აპგრეიდი გააკეთო, მოხსნი, გამოაერთებ და ახალს ჩაერთებ. აი, იმენა ტელევიზორი დევს BMW-ში. ამიტომ ამ მონიტორზე სულს არაფერს აღარ ვიცახი. ასევე განსხვავებული რაც აქ ამბარს, სხვა მოდელებისგან განსხვავებით, Mercedes-ის ეს არის ესე ჩასაბღაუჭებელი, საკმაოდ მყარია. ანუ მართლა მყარია და ესეთია რა, გერმანული ხარისხი იგრძნობა, აი ეს ხალი რო იძახეს made in Germany, აი ამაზე შეგვიძლია ვთქვათ. განათებები, ინტერიერის განათებებიც უხდება და ნუ მთლიანობაში ძალიან სასიამოვნო სალონია, პირდაპირ ვიძახი, აი ყველაფერი ჩემთვის მისაღებია. სავარძლებიც კარგად გამოიყურება, რა თქმა უნდა, ხა ეს AMG სავარძლებია, ჩვეულებრივში, თქვათ ესეთ სავარძელი არ გვხვდებათ, ფორმა კი შეიძლება იყოს, მაგრამ ესეთი უზორები არ ექნება. ამას აქვს ეგ უზორები და მომწონს, აი, რავი. სასიამოვნოდ მართავ მანქანას. უზარმაზარი პანორამა, იმიტომ რომ ავტომობილი გრძელია და დიდი პანორამა აქვს, აქ საკმაოდ დიდი გრძელი პანორამა აქვს. ალკანტარაში არ ეშლებათ საჭე, ეს საჭე თქვენთვის უკვე ცნობილია თავის ღილაკებით, აქედან იწვება რეჟიმები ყველანაირ, შეგვიძლია აქედან აარჩიო, შეგვიძლია მონიტორიდან აარჩიო, შეგვიძლია ამ ღილაკებით გადართო და ნუ ყველაფერი, მოკლედ შენ ოღონდ რამე შეცვალე რეჟიმი ამ მანქანის და საიდანაც გაგიხარდება იქიდან, აი საიდანაც გაგიხარდება. ასევე აქ ჰელი გვიდევს, უკვე იმე ჩავიხრიალეთ, როგორც იტყვიან ხოლმე ჟანგიანკობაში. ჰელი ტელეფონის ჩასადები აქ მიდევს, ეს მე მგონი არის დამატებული, მე დაყენებული არის aftermarket-ი. ან არ ვიცი, რაღაცა კონკრეტულ მოდელს თუ მოყვება, თორე ესეთი იმითი არ მინახავს ინტერიერი რა. მაგრამ მე კარგად ვიყენებ, პირდაპირ ტელეფონი შევაგდე. ნუ აქედანაც გამოდის ხე. სხვათა შორის მაგ ხეზე მინდა 1-2 სიტყვა ჩავაქსო. ვინაიდან 63-ია ეს AMG, მე რატომღაც ზოგადად AMG ჩემთან მაინც ასოცირდება სპორტულობასთან. არ აქვს მნიშვნელობა ეს იქნება GLS თუ GT-ერი, როგორც ჩვენ ყავს. ანუ AMG ასოცირდება რაღაც სპორტულ ხაზთან და ეს რა თქმა უნდა არჩევით არის და მე მომწონს ხოლმე კარბონი რო აქვს. ან ჩვეულებრივ ვერსიაში ეს ხე ძალიან კარგია, მომწონს, იდეალური ფაქტურა აქვს და მუქია და ანუ მართლა კარგია, მაგრამ AMG-ში რატომღაც კარბონისკენ მივიწევ ხოლმე მე პირადად. მთლიანობაში მართლა კარგად გამოიყურება ღილაკები, აქ ბარი, ორ ნაწილად იხსნება, აქ უხეში სათავსოა, ასევე ესეთი უხეში სათავსო გვაქვს. აქ კიდე, აჰა, პასტას დევს ეგრევე. Mercedes-ის სუნი არის, არა ჩვენი ჯობია. ჩვენი ჯობია, ჯოა, ფეხბურთელიც, მაგრამ კიდე გვაქვს აქ პერფორმანსი, აქაც შეგვიძლია შევიდეთ, მაინც განახოთ. ცოტა ხო არ ძინავს. ცოტა რაღაცა ჩამოეძინა და დაკითხა. ესე რომ დადია. თუ არა, სხვათა შორის და რა ვერ დავითვრიე. პატუშკებზე რო არის, მეგონა ექნებოდა და პირველი მაგაში შევარდი, რომ აუ მეთქი ეგ მინდა თქო ვახტუნაოთ ხო რა, იმე თავისი ოქროს ცეპები და რაღაცა და ჩემი
არ აქვს, არ ვიცი რატო არ აქვს. იმიტომ რომ აი აქ რეჟიმებიდან აი უყურე ქვევით რო ჩამოდიხარ, ხა სპორტ პლუსია და ქვევით აღარ არის არაფერი. ანუ off-road-ში უნდა შეხვიდი. ამას აქვს კიდე ზევით რეჟიმები, აი ქვიშა აგერ ამოაგდო. ქვიშაში არ არის. არ არის, ხოთაშორს ცადე და არის. არა და ქვიშაში დუბაიში შეიხები ახტუნავები. ხო და მეც რაღაცა, მაგრამ მე დავეჭდი იქნება არასწორად ვაკეთებ მეთქი რა, შევედი და ვათვალიერე და off-road რეჟიმი უნდა აირჩიო და მე გაძლევს მაგ დახმარებას, იქ შეგიძლია მე უნდა გადახვიდე კიდე იქ და პერფორმანსის იმიდან რაღაც გეხმარება რომ ეშინას. ამოხტომის რეჟიმი. ხო, არა და ქვიშიდან ამოხტომის რეჟიმია, მაგრამ რატო არ შვება, არ ვიცი, ვერ ვახტუნავე ერთი სიტყვით, რა ვიცი. თუ რაღაც მეშლება მითხარით, მაგრამ მე რაც ვნახე, off-road რეჟიმში უნდა იყო და off-road არ აწერია ასად. ცილინდრიანი ბიტურბო 4-დან 2 რა თქმა უნდა, რომელსაც აქვს 603 ცხენის ზალა და 850 ნიუტონი. ეს ციფრები რა თქმა უნდა მოყრილია ნიუტონია, აი ყველა. ძალიან ბევრია 850 და მე ვთვლი რომ ეს მანქანა იმსახურებს მაგას, იმიტომ რომ 3 ტონამდეა, 2.700 არის, 2 ტონა და 700 კილოგრამია ეს ავტომობილი და კიდე ხალხი რო ჩაჯდება, ნუ 3 ტონაა ეს მანქანა და მაგას ეს ნიუტონები მართლა ჭირდება რომ ჩავაჭირე და რომ ვაჭერ და რომ ნახავთ რამდენჯერ ჩავაჭერ ამ ვიდეოში, ეს თავისი მასა ააჩქაროს. აუ დიდი კედელი მოდის, ამ ფრინავი აგურივითაა ეს მანქანა, აი რო აიწყვითავს, მე უკვე AMG-ს მუხრუჭებზე ვარ დამოკიდებული, რამდენად მარტივად და მოკლე მანძილზე გაჩერდება. მოდი ამ ძრავზე ვისაუბროთ, 600 ცხენი ვთქვათ იმ 3 ცხენის დედას 600 ცხენის ზალა აქვს, ნუ 22 ცხენი აქედან არის ელექტროძრავი, რომელიც იქ რაღაც ჩამატებული აქვს და ტრაქში გაჭედილი აქვს. აჩქარებაში ეხმარება, კი ბატონო, დაზვრაში ეხმარება და ყველაფერს აკეთებს. უნდა რახან გაუკეთეს გერმანელება, ესე იგი საჭირო იყო და ყველა თანამედროვე AMG-ს უკვე ეგ სისტემა გააჩნია. ფორმატი კია, ანუ 4-ვე წამყვანია, 9 სიჩქარიანი speed shift-ი აყენია გადაცემათა კოლოფი და ეგ ყველაფერი შერწყმული ერთმანეთში. ზუსტად ის პერფორმანსია, რასაც ჩვენ ვეძახით AMG-ს. აჩქარება ამ აგრესიულ ბეგემოტს, ერთ-ერთი ყველაზე სახიფათო ცხოველია ბეგემოტი სხვათაშორის. რომ შეხედავდა იქ რაღაცა, საზამთრო ჩაუგდე პირში და რაღაცა თუ დაგიწია, აი მენა გაგანადგურებს. აი გაგანადგურებს. ზუსტად მაგას მინდა შევადარო ეს მანქანა, იმიტომ რომ ზომით საკმაოდ დიდია და საკმაოდ მძლავრი, როგორც ბეგემოტი. აჩქარება 0-დან 100-მდე უწერე 4 და 2-ში. 4 და 2 ნორმალური აჩქარებაა 3 ტონიანი მანქანისთვის. ნორმალურია, ძალიან მაგარი აჩქარებაა, იმიტომ რომ 4 და 2-ში რამოდენიმე წლის წინ სპორტული მანქანები ჭიდაობდნენ. ეხლა იმდენად დაიხვეწა ეს მანქანები და ტექნოლოგიურად და ეს ცხენები აღარ იციან საიდან რა გააკეთონ, რომ რაღაცას რო ვიძახი ხოლმე რომ 4 და 2-ში ჩქარდება 3 ტონიანი მანქანა, შეიძლება ვიღაცამ აი ესეთი რეაქცია ქონდეს. რეალურად ეგრე არ არის, საკმაოდ ჩქარია და საკმაოდ მძლავრია ეს ავტომობილი და ნუ ფაქტიურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ნუ ბოლო ტექნოლოგიები რაც ჰქონდათ, ნუ იმითი არის გაძეძგილი ეს ავტომობილი. ეხლა დავაფაროთ, ცოტა გავიაროთ. ლაპარაკი კარგია, მაგრამ სიარული უკეთესია. აწყვეტილი ბეჰემოტი. აწყვეტილიო, რამე ისეთი კი არა. ცოტა ხმა ამოიღე. ღია პირით მიდის იმენა. გადავიდნენ ეგრევე ამ ხელა რაღაც აგური რომ მოდის, იმენა კედელი რომ მოდის.
მოგეთ დღამე მართლა ლამაზია. დღამე რა დილითაც მომწონდა, მაგრამ ეს განათებებიც ამ მონიტორს უხდება და მთლიანობაში ანუ კომფორტულია. ისეთია რა, საჩილაო სივრცე არის აქ. მართლა მომეწონა სიარულითაც 40-ზე ან რაღაც ტალღებზე რო გადადიხარ, ნუ ვინაიდან გრძელია ეს მანქანა, რაღაცნაირად ცოტა დისკომფორტს გიქმნის, აი. ჟელესავით დახტა. ხო, რაღაცნაირად აი ვერ შთანთქავს აი იმ რაღაცა უსორმასორო გზას, ანუ ეჯახება აი პირდაპირ ეს კედელი გადადის ამ უსორმასორო გზაზე. ეგ აქვს. სხვა დანარჩენი რა გითხრათ? ან მით უმეტეს განძლეობითაც მოდი ვაყიაროთ, რომ ეს ძრავი უკვდავი ძრავია, აი უკვდავი ძრავია. უბრალოდ კატეგორია არის ისეთი, რომ ნუ ყველას შეიძლება არ უნდოდეს ამის შეძენა, იმიტომ ოდნავ დიდი არის, ოდნავ განსხვავებულია, არ არის აგრესიული და ბრუტალური, ელეგანტური, ლამაზი, დახვეწილი, თანამედროვეა და ეგ არის უბრალოდ გემოვნების ამბავი. აი ხაც რომ მივსისინებ, აი რავი, მივდივარ ასეთ ხო ჩავაჭირე ეგრევე კომფორტში, აი მიფარინავს. ავი, ეს 600 ცხენის ძალა და 850 ნიუტონი, ყოფნის ყველანაირად, აი ყველანაირად ყოფნის. მე მაგალითად ახლა რომ მეყიდა ზუსტად ესეთი, ცოტა ხმას მოუმატებდი, ისე რომ მანქანიდან არ ჩამომაგდონ და არ გააევაკუატორონ. აი, მაგრამ ну ეხა ქარხნული მართლა იმაში ვარა ვარ თქვა ცოტა ხმები ჭირდება. წვას რაც შეეხება, რა თქმა უნდა, ეხა ფუფუნებასთან ერთად ცოტა ჯიბეზე ხელი უნდა გაირტყა. ეხა 15-დან ზევით წვავს. ნელა სიარულით, ეხა 20-მდე ყველა ვარიანტში გააჩნია როგორ დადიხარ, ეხა ამდენად დიდხანს იდგები საცობში და მართვის სტილი როგორი გაქვს. მაგის მიხედვით ეს წვას ეხა მოქმედებს, მაგრამ ნუ 20 არ გაცდება თუ ჩვეულებრივად ქალაქში გადაადგილდები. ეხა უკვე იმდენი ვიარეთ მართლა საწვავი ცოტა ჩამოიწია ქვევით. ვისოლის გასამართსადურზე მივალთ, ეხლა გავაზიფინებთ. სუპერი ამ მანქანას ჭირდება სუპერი, ჩავასხავთ და კიდე კარგი სიახლე მაქვს. ვინც არ სკიპავთ ჩემ ვიდეოს, თქვენთვის მაქვს კარგი სიურპრიზი. ეხლა მივიდეთ, ბენზინი ჩავასხათ და იმ სიურპრიზსაც გეტყვით დაგიანოსებთ. წუთიანი პაუზა ვიღეთ, რა თქმა უნდა, საწვავი ჩავასხით, გამოვიყენი აპლიკაცია, ფასდაკლები ჩავასხი ეს საწვავი და ქულებიც დამიგროვდა. თქვენ შეგიძლიათ გადმოწეროთ, თქვენს გეკუნით ფასდაკლება და თქვენს დაგიგროვდებათ ქულები. მაგრამ ეხა უნდა დავაანონსოთ დიდი გათამაშება. ვისოლმა გადმოგწვა საწვავი, რომელიც ჩვენ უნდა გავათამაშოთ თქვენთან. თქვენ უნდა გახდეთ ერთ-ერთი თქვენგანი გახდება გამარჯვებული ამ საწვავის. 100 ლიტრი უნდა გავათამაშოთ. ამ ვიდეოს ქვეშ უნდა დაწეროთ ერთი კომენტარი და ჩვენ უკვე მერე გათამაშებაში ავტომატურად მიგაღებინებთ მონაწილეობა. ძალიან მარტივი წესებია, კიდევ ერთხელ გავიმეორებ. ვათამაშებთ 100 litrს, რომელიც გადმოგწვა ვისოლმა. მონაწილეობის მიღება ძალიან მარტივია. ამ ვიდეოს ქვეშ უნდა დაწეროთ ერთი კომენტარი. იაქტიურეთ, ერთ-ერთი თქვენგანი გახდება 100 ლიტრის მფლობელი. წავედით. ერთი პატარა დეფექტი მაინც უნდა გაჩვენოთ. ანუ ყველაფერი მყარია, აი ყველაფერი მყარია, ყველაფერი აი მყარია. მე თუ არ ეჯაჭკურე ხმა არ აქვს, მაგრამ ყველაზე მეც სადაც კიდებ ხელს ზუსტად იქ აქვს ხმა. მაინც და მაინც ეს არის ცოტა მორყეული. მორყეული და ჭყრიალებს ერთადერთი ადგილი. არ გეგონოთ რომ იქ ეხა ხშირად იყენებენ და მაგიტო ეთყობა რაღაც მოვიდაო, არა? ერთადერთი ადგილია, სადაც პატარა ხმა აქვს. ეხა ისეთი კატასტროფული ხმა არ აქვს, მაგრამ პატარა ხმა აქვს. უკანა სივრცეს უნდა ვნახოთ აუცილებლად. გავიკეთო ერთი ჩემი პეტრიჩკა. უკან თუ გვინდა შესვლა. ძღოლი ეგრევე მიპრესეს წინ. აბა დაველოდოთ. We just have to wait. ღილაკით, ეს აქედან ღილაკით ამოვწიე. აქ მე ბავშვებს ციხლით შეტენი. მოდი ეგ არ დააფარო ჯერ, თან კარგად გამოჩნდება.
ну როგორც ყოველთვის პატარა ადგილია, მაქსიმუმ ბავშვები ჩასვა, მაგრამ ეს ბავშვებიც რატო ჩაგრავთ, მე ვერ გავიგე ამ ბავშვებს, იმიტომ რომ იმ ბავშვებსაც ხო აქვთ ეს ფეხები, მაინც და მაინც თოთო ბავშვები ხო არ უნდა იყვნენ, რომ ქარსტიჩი გადაჯაჭვულები ამირანივით მივაბათ უკანა სავარძლებს. აქედანაც რა თქმა უნდა კიდე ერთი ღილაკი გვაქვს, ეს წინა სავარძლებს, ან ჩვენ წინა სავარძლებს, ან მეორე რიგს ამოძრავებს, ანუ გაწევა და გამოწევა თუ დაგჭირდება და თითო აქ ჰელის ჩასადებიც გვაქვს. ნუ USB პორტები ორივე მხარესაა, რა თქმა უნდა. მეტი საინტერესო არაფერი. ეხა საბარგულიდან მინდა ეს სავარძლები ყველაფერი გადმოვაწვინო, რომ საბარგული ვნახოთ რამხელა გამოდის. ჩამოვიდე ჯერ ესეც დავაბრუნო თავის ადგილას. ეს არის ყველა რო გადაიწიოს, ანუ ყველა ერთად და ანუ მეორე და მესამე რიგი. ერთი რატო დარჩა? ეს რატო დაგვიტოვეს ეს ჯიგარი აქ? არ ვიცი, მე დავაჭირე ყველას, all-in შევედი. მოგაც რისი თქვას მინდოდა მიხდით, ანუ უკანა სავარძლები ორივე რიგი შეგიძლია გადაწიო ბოლომდე, თუ რაღაც ტვირთი გადასატანი, აი ამ ყველაფერს რო გადაწიო, მართლა უკვე ისეთ კარგი ძალიან ღრმა საბარგული პატარა პიკაპი გამოვიდეს. ეგ არის, შეგიძლია overlanding-ი წახვიდე მარტო ოღონდ, შეაგდებ ყველაფერს და წამოწვევი და იგულავებ. ზევი ტელევიზორი არ გვაქვს, ჩამოკიდებთ რაღაც. მოდი ახლა ამოვწიოთ უკან ეს ყველაფერი. იქ რაღაცეები ჩვენ ნივთები ჩადედი. ჩქარა მიდის ისე რაცა. კი. რომლებიც წავიდა, ჩქარა წავიდა. ვერ წავიდა, იმას დამძრეული. კაი, მოდი უკან ჩავждები მანდაც, ვნახოთ ეგეც. ხო, თავარი, ეს რაც აქვს, ახლა უნდა დაუგა. აქ შეიძლება პირდაპირ ტუპი წიხლით შეხტე, იმიტომ ძალიან დიდი სივრცეა. პირდაპირ მარტივად შეგიძლია შემოხტე და ნუ ახლა უკან სივრცე არის, რაც მართალია. ეს ჩულკი ფარავს, რა თქმა უნდა, ჩვენ პანორამას და თავთანაც დიდი ადგილია. წინა სავარძელთანაც ფეხებთან დიდი ადგილი, ანუ ყველაფერი, ანუ უკან ადგილს ნაკლებად არ უჭი, იმიტომ რომ ახლა მაინც გრძელი მანქანაა, დიდი მანქანაა და სივრცე, რა ვიცი, ვერ გააფუჭეს ვერაფრით. იმის თქმა მინდა, რომ ამ მანქანაში სივრცე უკანაც დატოვებულია, წინაც არის სივრცე. მესამე რიგი არის, მაგრამ მესამე რიგი ყველა მანქანაში თითქმის პატარაა, ამიტომ მაგაზე წიხს ნუ მივაჭერთ. საუნდ სისტემაზეც წინა ვიდეოებშიც ვახსენე და ეხლაც მე უნდა მენდო სიტყვაზე, რომ კარგი საუნდ სისტემა აქვს. მუსიკას ვერ უწევთ, იმიტომ YouTube ბლოგავს. Burmeisteris სისტემა აქვს, Mercedes-ებში ეგ სისტემები ყველა ამისით აუდიო სისტემა და ნუ აქაც მუშაობს კარგად და იდეალურად. ეხა გადავიდეთ ბოლოსკენ, ბიძი, ეხა მომისმინე, ბიძი. მარტივად რომ შევაფასოთ მომეწონა ეს მანქანა. ეხა სად მივდივარ რა, ვიყიდულოს ამ მანქანას. მართლა ვიყიდულოს ამ მანქანას. რეალურად ვისაც პატარა მანქანა ჭირდება, ეხა 100 წელი არ გაიხედება სამრიგიანი, უზარმაზარი, სამტონიანი მანქანისგან, ხო? მაგრამ ეს მანქანა, ეს სერია არის სხვა მოდელებთან შედარებით სოლიდური, კარგად გამოიყურება, ელეგანტურად, სერიოზული შტაბეჭდება გრჩება, როდესაც ამ მანქანას ხედავ, რა თქმა უნდა, მდიდრულიც და რეალურად მართლა მდიდრულია, იმიტომ რომ 8 ცილინდრიანი AMG, ნუ ძვირი ღირს. თუმცა მაგ ყველაფერთან ერთად მთლიანობაში რო შეხედავ, ელეგანტურია და ეს ზომები, რა თქმა უნდა, თვალში ისე ხვდება, რომ მართლა ნუ განსხვავებული ავტომობილია. სიარულით კმაყოფილი ვარ. ცოტა მეტი შეიძლებოდა ის ბრაგუნის მოკლება, მაგრამ ხმა არ შემოდის ორმაგიშუშები და ნუ ხმის იზოლაცია იდეალურად ახლა. ასევე უსაფრთხოების სისტემები მაგას დიდად აღარ ვახსენებ ხოლმე ჩვენ ტესტ-დრაივებში, იმიტომ რომ თანამედროვე მანქანას, მით უმეტეს ცოტა ძვირია მანქანას, ნუ ეგ აღჭურვილია ყველაფრით, აი ფულია, როგორც ჩვენ ვიძახით ხოლმე, ამიტომ მაგებს აღარია ზოლიდან ზოლში და ეგ ზოლებს რო ხედავს და ეგ ავტობრეიკი როა collision warning-ი და ეგენი, ნუ ყველაფერი აქვს, რა თქმა უნდა, რომ სხვანაირად არ იქნებოდა. შეუძლებელია, ნუ CarPlay და Android Auto და ის სისტემები საგაზაო და იქ drag race და track mode და სპორტი, sport plus-ი, რა თქმა უნდა, ეგეს არ ეშლებათ. ხმა, ეხა ცოტა გაჩუმებულია ხმა რეალურად, მოდი ვაღიაროთ, რომ თანამედროვე მანქანები ნელ-ნელა აკლებენ ამ ხმას, მაყუჩის ხმას გულისხმობ, მაგრამ რეალურად თუ მაინც და მაინც ხმა გინდა, შეგიძლია ამოაღებინო და აღრიალო ეს მანქანა. თუმცა GLS ვინც იყიდის, არ მგონია, რომ ეგ რაღაცა კატალიზატორი ამოაცალოს და აბრაგუნოს ქალაქში. ბევრი ახლა რევიუ ვინც მანქანებში ერკვევა, უყურებს, არა მხოლოდ მე, არამედ უცხოურ რევიუებს, ამ განხილავს მანქანების ტესტ-დრაივებს ჩვენ რასაც ვეძახით ჩვენ ენაზე მარტივად, ახლა მაიბახი ვისაც შეხვდა, ალბათ ყველა ხვდებით, რომ აი დედის ტრაქს აგინებენ რა. მეც ვაგინებდი
რო არ მოგატყოთ და გეტყვის მარტივად რატომ? ნუ 2 მაგს გახტევინებენ ამ მაიბახში, შეიძლება 3 მაგს გახტევინებენ და იმის მაგერად რომ რაღაცა მართლა განსხვავებული შემოგთავაზო, მარტო სტატუსში გახტევინებენ და ნუ ეგ სტატუსის უკვე ამოვიდა ყელში მაგეთის ვერავის ვერ აკვირვებდა, ვერავის ვერ რო აი მაიბახი ხო რა იგივე მანქანა რეალურად რა ხდება ამაში ეხა რასაც ხელი გაუსვიაც დავათვალიერე აი ეს უზორები მაგალითად ქარხმავს Mercedes-მა რაც გამოუშვა იგივე სავარძლების უზორები ყველაფერი მიდის ამ თავის ზოლს იმეორს არ არის არაფერი ისეთი თვალში არ მომხვედრია რომ ეს რა გააკეთეს ეს როგორ გამაზეს აქ რა ქნეს ეხა თუ ძალით ეძებე სადღაც ალბათ ქვევიდან რაღაც იქნება მაგრამ მაიბახშიაც გადაკეთებულია ეს შემოკერებული ახლნა რაც არის იქ უფრო ბევრი ხაიები აქვს ანუ შეცდომები მეტი აქვს დეფექტები მეტი აქვს და ნუ მაგაზი არის მთელი ის რომ თუ მეც მახდევინებ მაშინ დეფექტი კი არ უნდა ქონდეს პირიქით ორჯერ მაგარი უნდა იყოს ვიდრე ქარხნული და ასევე ზოგადად მაიბახი არ ვიცი ვის როგორ გევასებათ და მოგწონთ მაგრამ მე სიმართლე გითხრათ რატომღაც არ მომწონს აი ზედმეტად ვითომ დიდრული იერსახე უნდა კონდეს და გონია რომ ზედმეტად აი გამარიაჟებული არის და უგემოვნო არის. ან დრო გადის და ეგ მაიბახი რაღაც არავის აღარ ჭირდება მე. ანუ ახალს ვიღაცა ბიზნესმენი იყიდის და მე არავის აღარ ჭირდება. წაიყვან ნაგავში გადააგდე გააჩერე. ფასრად შეეხება, ნუ ვინაიდან ახალია შედარებით ეს ავტომობილი, ვინაიდან AMG-ა, ნუ ისეთი ფასი აქვს რა საშუალოდ. ეხა ახალ სენჩი რამდენად იყიდით, ეგ რა ვიცი, სენჩი უნდა გაარკვიოთ, მაგრამ მეორადებს ვინც ყიდულობთ დაახლოებით 70 პლუსით ყველა ვარიანტი გჭირდებათ, ანუ $70,000-დან ზე ვიტყვის ეს ავტომობილი და ღირს თუ არა მაგდენი, ნუ რავი, დღესდღეობით ისეთი არჩევანია, ეგ თქვენ უნდა გადაწყვიტოთ ღირს თუ არა. მე როგორც მანქანა მომეწონა, კმაყოფილი ვარ, სასიამოვნო მანქანა არის, განსხვავებული, ელეგანტური და პირველ რიგში მდიდრული. რა თქმა უნდა, სხვა სამრიგიანი ავტომობილებიც არსებობს, მაგრამ თუ Mercedes-ისკენ მაქვს რაღაცა გეზი აღებული, რა თქმა უნდა, პირველი რასაც შევადარებდი, როგორც ვიდეოს დასაწყისში ვთქვი, ეს არის X7. ეხლა მთავარი კითხვა, მე რო ყიდულობდი X7-ს ვიყიდიდი თუ ამას? თუ AMG-ს არ ყიდულობ აი 63-ს, მაშინ შეგიძლია X7-ის იყიდო, იმიტომ რომ დანარჩენი უკვე ყველაფერი ჩემთვის ერთია. ეხლა პირდაპირ ვიძახი ამ მანქანით მე არასდროს ხოვრებაში ტრეკზე არ შევარდები, აი მე რომ მე ვარ ტრეკზე არასდროს არ შევარდები და სპორტ რეჟიმის რაღაცებს სისულელებს არ აი რა უნდა ქნა ჯერ მაქედან დავიწოთ, მე ვერ ვხვდები საერთოდ რა უნდა ქნა, ამიტომ მაგ რაღაცებზე თვალს დავხუჭავდი, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის 8 ცილინდრიანი ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი ძრავით, მე ამას ავირჩევდი, როგორც AMG 63-ს, მაგრამ AMG 63 რო არ ყოფილიყო ეს, ნუ მაშინ არ ვიცი, დანარჩენმა თქვენი გემოვნების ამბავია. მე ამის ინტერიერი ძალიან მომწონს, ექსტერიერი ძალიან ელეგანტურია ჩემთვის, რასაც ვერ ვიტყოდი X7-ზე, X7 უფრო ბრუტალურია ვიდრე ეს უფრო ელეგანტურია, ანუ ეს უფრო შარლ კოსტუმისკენაა, ის უფრო პენანგისკენაა, რა ვიცი. მაგრამ X7-ს რო რაღაცებს მიაყრით უჩიაბესი რომ მე ანუ ბრუტალური ხდება, კი, X7, აი X7 შეგიძლია რაღაცეები გაუკეთო, აწვალო, აი მართლა დისკები შეცვალო, დააყენო 23-იან დისკებზე, დააგდო პადვესკა თუ მოგინდება, დაუყენო ის ტუჩები, კარბონები მიაყარო, ფერი კი, white body-ლარიანი გადაარტყა, განიერი კრილოები, ფერი შეუცო მატი შავი გახადო და რაღაცა იქ გროზნის სიმღერები შეგიძლია დაადო და ისთორაო და კი, ბაზარია ვიღაცებს მაგრამ აი ამ მანქანაზე მართლა ვიძახი რომ აი GLS-ზე, GL-ზე არა, GLS-ზე ვიძახი რომ აი როგორც არის არაფერს აი ხელს არ დავადევდი, საერთოდ არაფერს არ შევცვლდი. აი GL-ზე შეიძლება რაღაცების გაკეთება, იმიტომ რომ უფრო პატარა, უფრო მოსპორტულო დიზაინი აქვს, მით უმეტეს კუპე თუ არის, იმას კიდე უფრო მოსპორტულო დიზაინი აქვს და იმებს კიდე აწვალებდა კაცი, მაგრამ აი ეს როგორიც არის, მე ვთვლი რომ ამის მაქსიმუმი არის ეს. ამიტომ ან ესეთი გიყვარს, ან გეზიზღება. მე მომეწონა. დიდი პლუსი ჩემგან. მოდი დაგასპოილერებთ პატარათი, ბოლომდე არ დაგასპოილერებთ. ამის ბიძაშვილისნაირი რაღაცა უკვე შეძენილია, პატარა პროექტი იქნება, რამოდენიმე სერიანი პროექტი. არ ვიტყვი რა მანქანა, თქვენ კომენტარებში დაწერეთ. და გამოვიცნოთ ყველამ ერთად ამის ბიძაშვილი რა მანქანა შეიძლება იყოს ჩემთვის. ასევე არ დაგავიწყეთ რომ ვათამაშეთ 100 ლიტ საწოლს ამ ვიდეოს ქვეშ კომენტარები უნდა დაწეროთ და არხი, ნუ მაგას თქმა აღარ ჭირდება, გამოწერილი უნდა გქონდეთ და მაგას ვამოწევთ ჩვენ მარტივად. უღრმესი მადლობა ამ ავტომობილის პატრონს, რომელმაც მოგცა ეს ავტომობილი, რომ უხეშად გადაგვეღო, ჩვენი მოსაზრება რომ გაგვეზიარებინა თქვენთვის, ჩემი ემოციები რომ გადმომეცა და ყველაფრისთვის. ასევე იყიდება ეს ავტომობილი, აი ვინმეს თუ უნდა, ჯერ კიდე 8 ცილინდრიანი არის, ანუ 8 ცილინდრიანები ძალიან ბევრი არ დადის ესეთი ავტომობილი, ამიტომ ვინმეს თუ გჭირდებათ, თუ მოგეწონათ ამ ვიდეოს მერე და გადაწყვიტეთ რომ აი ესეთი მანქანა გჭირდებათ, შეგიძლიათ პირდაპირ ეს ეზე კი არის ჩალოშეთ, შეგიძლიათ პირდაპირ ეს იყიდოთ და
გსწავლდეთ ეს უხეშად გატესტილი GLS AMG 63. დღეისათვის სულ ეს იყო, მეც ვერაფერს ვერ დავამატებ, უგმესი მადლობა რომ გვიყურეთ, თვალს გვადევნეთ, ჩვენ ვცდილობთ რაღაც გათამაშებებით წაგახალისოთ. დარჩით ჩვენ არხზე, მომდენო ვიდეოებს აუცილებლად შემოგთავაზებთ ერთმანეთზე უკეთეს. დროებით მომავალ ვიდეომდე. Where them dollars at? Show me where they dollars at. Where them dollars at? Show me where them dollars where they at. Where them dollars at? Show me where they dollars at. Where them dollars at? Show me where them dollars where they at. Where them dollars at? Show me where them dollars where they at. Where them აი ხალხი მიყვარს თავისი ტონკი იუმორით, ესე ფინთი იუმორით. ჯართ 002. ინტერიერიდან და არა კრაკდა. ან შეგიძლიათ ვისოლის აპლიკაცია გამოიყენოთ და შემიძლია. bad bitch alert, they out here tryna slay. Got 'em asking, is it free for me or do I gotta pay? Calling shots, got 'em